დღეს ამ ვიდეოში დავხარჯავ 15,000 ბლინკს Brawl Stars-ში. გამარჯობა მეგობრებო, დაგემოვნით მორიგი Brawl Stars ვიდეოთი და დაგმუნდით განსხვავებული ტიპის ვიდეოთი, რადგან ესეთი ვიდეო ჯერ მე არ დამიდია. და მოდი უკვე დავიწყოთ მეგობრებო ჩვენი ბლინკების დახარჯვა პირდაპირ, იმიტომ რომ ძალიან მინდა ახალი სკინების ყიდვა და ახალი სკინების გატესტვა. მოდი მეგობრებო პირდაპირ შევიდეთ კატალოგში და ავარჩიოთ ერთად მეგობრებო რამე ბრაულერზე ან რამე რეირითის სკინი. მოდი ჩავუყვეთ, მოდი ეპიკ სკინებს და რამე ავარჩიოთ, აბა. ეს ბულის სკინი კი ძალიან მომწონს, მაგრამ სამწუხაროდ ბლინგებად არ იყიდება. ჩვენი პირველი სკინი მეგობრებო, რომელსაც ვიყიდით, ეს იქნება მეგობრებო ინსექტორ კარლი და მოდი უკვე ვიყიდოთ ჩვენ 5000 ბლინგად ეს ულამაზესი სკინი, ახლა კი გავაგრძელოთ სხვა სკინების ყიდვაც. შემდეგი სკინი მეგობრებო, რომელსაც ვიყიდით, ეს იქნება ლუნარ სპრაუტი. იმიტომ მინდა ამის ყიდვა, რომ ჯერ პირველ რიგში მევასება და მერე მეორე ამ სკინზე პირველი მახსენდება ენდრიუ. დაწეროთ კომენტარებში თქვენ გაგახსენდათ პირველი ამ სკინზე და რა ვიცი, მე მაგის გამო ვყიდულობ სიმართლე, რომ მაგის გამო რა ძალიან მომწონს კიდევაც, ძალიან ლამაზი სკინიც არის და ერთ-ერთი შემოადგენელი ნაწილიც ეგ არის. თან 1000 თასი ამყავს უკვე გაძლიერებული მყავს და 700 თასი მყავს, ამიტომაც მოდი აღარ უნდა ამდენი ლაპარაკი, ვიყიდოთ უკვე ჩვენი ლუნარ სპრაუტიც. და ჩვენი საბოლოო სკინი მეგობრებო, რომელსაც ვიყიდით, იქნება Dragon Knight Jesse და რა ვიცი, იმდენი ვიფიქრე, იმდენი რა ვეძებე, ასე რომ ვთქვათ, საბოლოოდ მაინც მოვედი ჯესისთან და რა ვიცი, მოდი უკვე ვიყიდოთ მეგობრებო ეს Dragon Knight Jesse-ც და უკვე შემოგთავაზებთ მეგობრებო ამ ბრაულერებით გეიმპლეის. წავედით და მოდი უკვე დავიწყოთ მეგობრებო ამ სკინებით თამაში. პირველი იქნება კარლი და მოდი უკვე დავიწყოთ სოლო შოუდაუნზე თამაში. დავეშვით. შემოვიდეთ მეგობრებო უკვე ჩვენს რიგით პირველ თამაში და მოდი უკვე ვნახოთ ჩვენი პირველი ნაყიდი სკინი და ოუ რა ლამაზი ეფექტი აქვს, შეხედეთ. მაგეთ მეგი მოვიდა და მოდი უცბად ჩამოვაგდოთ თავისი რობოტიდან და ზევით ვიღაცა დავინახე რომ აჰა, ვინახარ ძამია, ბაზ. ოუ ბაზ, რა გინდა ძამა? კარგად იყავ. რა ხედ რა ლამაზია! აუ რა ლამაზი სუპერი აქვს. გერი. ჩამოვარდა მეგიც უკვე თავისი რობოტიდან. ეგ არის მოკვდა. ჩავდოთ იპერა, გადავუაროთ აქეთ შელის. აქეთ მერე მოც გავანადგურეთ და დარჩა ერთი ბრაულერი და მოდი მოვზემოთ და გავანადგუროთ ეგ ერთი ბრაულერიც. ვინ არის? ოპა, როზა. პირველი ბრაულერით მეგობრებო შემოგთავაზეთ ორ თამაშს. როზა მოდი. ოუ. ეგ არის. კინაღამ კი მოკლა, მაგრამ არ აუშავრა. მოვიგეთ მეგობრებო ჩვენი რიგით პირველი თამაში. მოვინაცვლოთ მეგობრებო ჩვენ შემდეგ თამაში და ვნახოთ აქ როგორ წავა უკვე ჩვენი გეიმპლეი. ო, ბაირონი ყოფილა. ბაირონი ახლოს მოვა ჩემი გაჯეტით. ძალიან მარტივად გავანადგურებ, აჰა. შეიძლება ეგ არის. ძალიან მარტივად გავანადგურეთ ჩვენი ბაირონი. უი, სამი ბრაულერი გადავჩენილი ვართ, მოდი მოვძებნოთ. აგერ კოლტი და შელი ყოფილან და ესე მარტივად მოვიგეთ მეგობრებო ჩვენი მეორე თამაშიც. ხოლო ჩვენი შემდეგი სკინი მეგობრებო, როგორც გითხარით, არის სპრაუტი, ლუნარ სპრაუტი. ჩემი რა ძალიან მომწონს კი ეს სკინი და პირველი მეგობრებო ამ სკინზე მახსენდება ენდრიუ 1000 თასი რო აიყვანა სპრაუტი ლუქიფერთან ერთად, იმენა სულ ეგ ამ სკინს რო უყურებ, სულ ეგ მიდგას თვალწინ. მოდი გადავდოთ ახლა დუო შოუდაუნზე. რენდომებთან კი ვიქნებით, მაგრამ არაუშავრა ერთ ორ ხელს ავიტანთ რენდომებს. დავეშვით ახლა უკვე ჩვენს პირველ თამაშში. შემოვიდით მეგობრებო ჩვენს პირველ თამაშში და ვნახოთ როგორ წავა. ქაჩავ 1000 თასზე მეგობრებო სპრაუტს. ნახეთ რა ლამაზი ეფექტები აქვს. აუ, ძალიან ლამაზი სკინია. პროსტა არ ვიცი სუპერის ეფექტი როგორი აქვს, აქ მეგი და რიკო გვრაშავენ. ჩემიანი მოკვდა სამწუხაროდ, მაგრამ არა უშავრა, აქეთ მეგი ჩამოვაგდეთ, აქეთ რიკო მოვკალით, იქით ჩაუკეტოთ ედგარ, ვაიმე, იქით ცუდი ვქენი და ნახეთ რა ლამაზია. აქ ედგარა იყო სადღაც და მეგი ჩამოვაგდეთ თავის სუპერიდან. ოხ, როგორ გადავარჩა. აქეთ ედგარმა გამოურაშა ჩვენიანს. მაგრამ ვერაფერი ვერ უქნა. აქეთ ეს რიკოა წეღა რომ მოვკალით და აქეთ ეგ მეგი. ერთი წვია უკვე მეგი. მოდი შევფუშოთ. კარგია ჩვენიანმა აუ, ეგ მეგი არ ყოფილა, სხვა მეგი ყოფილა. მეგი სუპერ, ვაიმე გაქრა კიტი. კიტი გაქრა. ო, ძალიან ცუდ სიტუაციაში ვართ. მოდი სუპერი დავაიგდოთ ესე. ვაიმე, ჰაიპერი ჩავთოთ. აუ, არ მჭირდებოდა ჰაიპერი არა და. ეგ არის, ედგარი გავანადგურეთ. ავიღოთ ახლა ეს ჩვენი ფაუერ კუბები. ო, კიტი, გადი იქით. არა, მესამე ადგილზე გავედით სამწუხაროდ და მოიგო რიკოს და მეგის დუო, მაგრამ არა უშავრა. გადავმხსნათ უკვე მეგობრებო ჩვენს შემდეგ მეშზე. შემოვიდით უკვე მეგობრებო ჩვენს მეორე თამაში და ნახოთ იქნებ ეს თამაში მაინც მოვიგოთ. რიკო ძალიან დებილი არის როგორც ჩანს. მარტივად გავანადგურეთ, ახლა ამის ტიმეითი შელიღა გვაკლდა აქ. მოვიდა გაკრას. ერთი ტყვიაღაა, ძალიან ლოუა, მოდი გავყვეთ და გავანადგუროთ ჩვენი შელი. გააჩინა ლიონი რაღა იყო და სახელი რო აწელია ლიონი, მაგის გამო დაუძახე. იმიტომ რომ არ გვჭირდება არავისთან ჯერჯერობით ფაითი ახლოში თორე. კედლებიდან მარტივად გავანადგურებთ, ეხლა როგორც გავანადგურებთ ეს კორდელიუსი. აიმე, გაჩინა ჩვენიანი, კარგია. კარგად თამაშობს, ბრავო, კარგად გაურაშა. ეხლა გავშლით ჩვენს და გადაუარო უნდა ყველას. კარგია ჩვენიანმა განადგურა. აუ არა, ისთან ეხლა აზრი აღარ გამშემანელა ვაფშე ეხლა უკვე აზრი აღარ ქონდა, მაგრამ არა უშავრა. მეორე ადგილზე გავედით და მოვიმატეთ ლიუს 15000, ავიდით კიდევაც 750,000-ზე. და ჩვენი რიგით შემდეგი სკინი მეგობრებო, Dragon Knight Jesse, ძალიან ლამაზი სკინია ესეც. და მოდი უკვე დავიწყოთ, აქაც დუოზე შევარდეთ და ვნახოთ როგორ წაგვივა უკვე ჯესის თამაში. შემოვიდეთ მეგობრებო ჩვენს პირველ თამაში. და უკვე ვნახოთ. აუ, ძალიან მაგარი ეფექტები აქვს ამასაც. სამივე სკინი ძალიან მომეწონა, თავისი ეფექტებიან, თავისი გარეგნობიან, ყველაფრიანად მოკლედ. ვაუ! აქეთ მელოდიის მხარეს უნდა გავიდეთ უფრო ვიდრე ლარი და ლოურისკენ, მაგრამ ჩვენიანი პირდაპირ ლარი და ლოურისკენ მიდის, სამი თიმი ყავართ დარჩენილი. გადავუგდოთ სუპერი, მოდი მელოდის, გავანადგუროთ მელოდი და დავიდით უკვე შოუდაუნზე. აუ, რა თიმი არიან, ამას შეხედეთ უბრალოდ. გაგვანადგურეს, სამწუხაროდ ჰაიპერჩარჯი რო გამომეყენებინა, რაღაცა შანსები კიდე მექნებოდა, მაგრამ არა უშავრა. ეხლა უკვე გადავინაცვლოთ მეგობრებო ჩვენს საბოლოო მეჩზე. გადმოვიდით მეგობრებო უკვე ჩვენს საბოლოო მეჩზე და იმედი მაქვს ამ მეჩს უკვე მოვიგებთ. გავარია მე არ დამახდეს. ოუ, ძალიან უფლიანი მაქვს ხელები და ვერ ვამოძრავებ ნორმალურად ეკრანს, მაგრამ არა უშავრა. ოპ, წავიდე. ჰაიპერჩარჯი შევთოთ, გადავუგდოთ აი ეგ. კარგია, მიდი. გენაცვალე ჩემო ტურენტო. ესეც ასე, კიდი გავანადგურეთ. მოდი შევრაშოთ ახლა ჩვენ ეს რიკო. ეგ არის, გავანადგურეთ ეს რიკო. განადგურა ჩვენიანმა კოლტი რაღა იყო და ედგარი. დარჩა მხოლოდ კოლტი და ეგასაც გავანადგურებთ უმარტივესაც. ესეც ასე. მოვიგეთ მეგობრებო ჩვენი საბოლოო მეჩი, ძალიან კარგია და მოდი უკვე დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, მეტი ასეთი ვიდეოისთვის გამოიწერეთ არხი. მე კი გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო, ნახვამდის.